მოადგილე კახაკუჭავა გვიერთდება პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საღამოშვიდობის, უსამიო სალმები მაყურებელს. დავიწყოთ საუბარი თქვენი დღევანდელი განცხადებით პარლამენტში არჩევნების შედეგების შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნაზე იწყებთ მუშაობას, როგორც მოვისმინეთ დღეს თქვენგან. პრინციპში ამის შესახებ ინფორმირებული საზოგადოება ჯერ კიდევ ერთი თვის წინ იყო, გარდა ამის ახმების ხელახალი გადათვლა ოპოზიციას მანამდე შესთავაზეთ, თუმცა უარი მიიღეთ და ფაქტია, რომ ოპოზიციის ნაწილი დღემდე ბოიკოტის რეჟიმშია. იქნება თუ არა დამოკიდებული ოპოზიციის ბოიკოტის გაგრძელებაზე პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნა და აქვე ფორმაზეც მინდა კითხოთ, ვის მოიაზრებთ კომისიის შემადგენლობაში პარლამენტის წევრების გარდა. მადლობა, რომ მაქვს საშუალება ამ საქმიდან დაკავშირებით ვისაუბრო. მართალი ბრძანეთ, არავის არ გაკვირვებია, რომ ჩვენ ამ კომისიის შექმნას დავაინიცირებდით, ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით და ნამდვილად ვთვლით, რომ პარლამენტში მსგავსი საგამოძიებო კომისიის შექმნა არის ძალიან კარგი საშუალება ერთხელ და საბოლოოდ ყველა იმ კითხვაზე გაეცეს პასუხი, დადგინდეს სიმართლე, ეს რა თქმა უნდა უნდა იყოს არგუმენტირებული ფაქტებზე დაყრდნობით, რეალურად იყო თუ არა გადაცდომა და ხოლო ის ხარვეზები, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს მთლიანობაში 1%-ზე მეტს, ჩვენ ამაზე ადრეს ვთქვით ხაც მომობ, სადვართ უკვე ავიღოთ ეს პასუხისმგებლობა და რეგარეში არჩევნებიც კი დავნიშნოთ. თუმცა აქვე განაცხადე, რომ იმენა დარწმუნებულები ვართ, რომ არჩევნები ჩატარდა ზუსტად იმ სტანდარტებით, ისეთი მაღალი ხარისხით, როგორც იყო შეფასება ჩვენი საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების ხრიდან. დარწმუნებული ვართ, რომ მსგავს დიდ გადაცემას ადგილი არ ექნება. რაც ყველაზე მთავარი არის მნიშვნელოვანი ფორმატი. აქ ყველა ჩვენ რა თქმა უნდა ვიწვევთ ნებისმიერ ადამიანს დაინტერესებულ მხარეს, პოლიტიკურ ჯგუფს, პარტიას თუ საგარეო შიდა ექსპერტებს, ვისაც აქვს სურვილი მონაწილეობა მიიღოს ამ კომისიის მუშაობაში და ერთხელ და საბოლოოდ დადგინდეს ყველაფერი ის, რასაც ჩვენ გიგებთ. ეს იქნება დამოკიდებული მათ სურვილზე, თუ ჩვენ თავად შესთავაზებთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს კომისიის მუშაობაში ჩართულობას. ძალიან მნიშვნელოვანი არის პროცესი, ჩვენ დავაინიცირებთ დღეს, ზუსტად ეს იყო ბრიფინგის მიზანი, აქვს თავისი პროცედურა, უნდა დარეგისტრირდეს ბიუროზე, კომიტეტმა განიხილოს, კვოტები დაადგინოს, შემადგენლობა განსაზღვროს, ერთი ვიცით ნამდვილად, რომ ეს როგორც არის კანონის მოთხოვნა იქნება თანაბარი რაოდენობით, არჩეული იქნება თავმჯდომარე და ამის შემდეგ უკვე შევიმუშავებთ იმ ფორმატს, თუ როგორ გააგრძელებს კომისია მუშაობას. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს მაქსიმალურად გახსნილი და ნებისმიერი ადამიანის მონაწილეობის სურვილის შემთხვევაში მათი მონაწილეობა უნდა იყოს შესაძლებელი. ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუ რამე ფინჯი კითხვა ამე საკითხი არსებობს ან კონკრეტული ფაქტი, ეს იქნას კარგად მოსმენილი კომისიის წევრების მიერ და შესაძლოა დადგინდეს თუ რამე გადაცემას ქონდა ადგილი. და მე მინდა კითხოთ ასევე დასავლელი პარტნიორების პოზიციაზე, დღეს მნიშვნელოვანი და წინა განცხადებებზე ბევრად მკაფიო გზავნილების შემცველი განცხადებები მოუსმინეთ, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისგან, ასევე ევროკავშირის ელჩისგან საქართველოში. კელი დეგნანის განცხადებიდან მე მინდა რომ ციტატა წავიკითხო. კელი დეგნანი ამბობს, რომ ჩემი აზრით საკითხის გადაჭრა შესაძლებელი იქნება, თუ პარტიები წინ საქართველოს ინტერესებს დააყენებენ. არერთი გამოკითხვის მიხედვით ქართველი ხალხი აცხადებს, რომ მათთვის მთავარი სამუშაო ადგილებია მაღალი ფასებია, სიღარიბეა, ქართველების 75%-ზე მეტ მაინდია. ის ბოლო გამოკითხვაში თქვა, რომ სურთ მათმა პარლამენტარებმა ერთად იმუშაონ პარლამენტში ამ საკითხების გადასაჭრელად. როდესაც დიპლომატი საუბრობს იმაზე, რომ უნდა დააყენონ პარტიებმა ქვეყნის ინტერესი პირველ რიგში, ვიდრე მათი ინტერესები, რა გზავნილია ეს ოპოზიციისთვის, რომელიც დღემდე ბოიკოტის რეჟიმშია? რა თქმა უნდა, მივესალმებით ამ განცხადებებს. მე ჩემი აზრით უკვე კარგად ჩანდა, რომ ალბათ ისინიც დაიღალენ უკვე ერთ და იგივეს გამეორებით ამ განცხადებების გაკეთებით. ის არ არის მხოლოდ დიპლომატების მოწოდება, ჩვენ გვესმის ევროპის სხვადასხვა ქვეყნების პოლიტიკოსებისგან, დიპლომატებისგან, ევროპარლამენტარებისგან მოწოდება ქუჩის აქციებიდან გადაინაცვლონ საპარლამენტო დარბაზში, სადაც ზუსტადაც არის ადგილი ყველა ის საკითხი თუ პრობლემა, რაც მათ აწუხებთ, არამხოლოდ დააყენონ ეს საკითხი, არამედ იმსჯელონ, იდებატონ და იქ შეეცადონ თავიანთი სიმართლის დადგენას. ეს არის არჩევანი იმ ამორჩევლის, რომელთაც მათმის ეს ხმა ინდეს კლევები ახსენე და აბსოლუტურად კარგად ჩანს იქ სურათი, რომ მათივე ამორჩევლის ოპოზიციური ამორჩევლის 75% იყო, შეიძლება ვთქვით ზუსტად ციფრებში, უდიდესი 75% უდიდესი უმრავლესობა ხარს უჭერს, რომ თავიანთი არჩეული დეპუტატები უშუალოდ პარლამენტში აგრძელებდნენ მუშაობას. მოწოდებები, მე დარწმუნებული ვარ, არ შეწყდება, თუ ბოიკოტი არ შეწყდება, რადგან ევროპულ
პარლამენტარიზმის პრაქტიკაში, რა თქმა უნდა, ყველა მიესალმა ზუსტად საპარლამენტო ენით საუბარს, საპარლამენტო ფორმატის გამოყენებას და არა ქუჩას და ბოიკოტს. მსგავსი მოწოდებები ჩვენ არჩევნების შედეგების გამოცხადებიდან ვე გვესმის ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან, ასევე ჩვენ ვისაუბრეთ თუ რა არის საზოგადოების მოლოდინი და ეს ყველაზე კარგად გამოჩნდა როგორც თქვენც აღნიშნეთ NDI-ის გამოკითხვებში, ამიტომ მინდა დაზუსტება თქვენთან, რჩება თუ არა პოლიტიკური სივრცე შეთანხმებისთვის. ჩვენ ერთხელ გვისაუბრია, რომ პარლამენტის საქმიანობაში ოპოზიციის ჩართულობა განსაკუთრებით ქვეყანაში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით და იმ გეგმების განსახორციელებლად, რაც აქვს მართველ გუნდს და ამ შემთხვევაში გულის 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის გაკეთებას უკიდურესად მნიშვნელოვანია სრულყოფილად იმუშაოს პარლამენტმა. ფაქტი, რომ გუშინ არ შეუწყლათ ოპოზიციის წარმომადგენლებს ვადაზე ადრე მანდატები, ნიშნავს თუ არა იმას, რომ მართველი გუნდი ჯერ კიდევ ხედავს ოპოზიციასთან შეთანხმების მიღწევის რესურსს და თუ ამას ხედავთ, რის საფუძველზე? თუ შეგიძლიათ ამაზე უფრო მეტი გვითხრათ. სხვათაშორის გუშინ ბევრი არგუმენტი მოვისმინე, რამდენად კონსტიტუციური იყო თუ არ იყო ეს გადაწყვეტილება. ჩვენ დეპუტატებს გვაქვს უფლება ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია დავაფიქსოთ, ხარი დაუჭიროთ ან არ დაუჭიროთ. ზუსტად ეს მოხდა გუშინაც, ჩვენ თავი შევიკავეთ, რომ ეს გადაწყვეტილება მიგვეღო და ძალიან კარგად მოვისმინეთ დღეს კომენტარების დიპლომატებისგან და არა მარტო დიპლომატებისგან, ევროპიდანაც, რომ ყველა მიესალმებოდა მსგავსნაბი, რადგან ეს კიდევ ტოვებს შანს, ალბათობას, რომ შეთანხმება იქნას მიღწეული და სხვებსაც გაუჩნდეს. მოდი ესე ვიტყოდი, საფუძველი ამ მოლაპარაკების დასრულების შემდეგ, რომ შემოვიდნენ პარლამენტში და დაიწყონ საპარლამენტო ცხოვრება. რა თქმა უნდა, დიალოგს, საუბარს და საკითხების მსჯელობას ალტერნატივა არ აქვს და ჩვენ ყოველთვის მზად ვართ ამას ვამბობდით, ამბობთ კიდეც და საქმითაც დავამტკიცეთ, არაერთ გზის მზად ვართ ვისაუბროთ, ვიყოთ კონსტრუქციულები, თუმცა იგივეს მოვითხოვთ სხვებისგანაც. და ამ შემთხვევაში თუ რამე დამატებით შეთანხმება იქნება მიღწეული, ეს უკვე დამოკიდებულია მოლაპარაკებებზე. მთავარი ამის სურვილი არსებობდეს. ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ, ვისაც ჰქონდა მოლაპარაკებებში მონაწილეობის მიღების სურვილი და შედეგი რაც არის. რა შეიძლება იყოს გარდამტეხი ფაქტორი ამ მოლაპარაკებებში? დღეს დასავლელი პარტნიორები და პირველად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საუბრობდა იმაზე, რომ მზად არიან ფასილიტატორები ერთგვარი ნეიტრალური ფორუმის შესთავაზონ მხარეებს. რა შეიძლება ამ მოლაპარაკებებში გახდეს ერთგვარი ბიძგი იმისთვის, რომ მივიდეს ეს პროცესი ლოგიკურ ფინალამდე და კონკრეტული გადაწყვეტილებები ვიხილოთ ჩვენ ოპოზიციისგან? ისეთ ჩვენ მოდი ესე ვიტყოდი, ჩვენი წითელი ხაზები დიდი ხანია უკვე ცნობილია ყველასთვის, არერთგზის გვითქვამს, იგივეს გავიმეორებდი, თუმცა დღევანდელი ბრიფინგით ჩვენ ძალიან კარგად დავანახეთ ყველას, რომ ამ საკითხზეც კი მზად ვართ წავიდეთ დათმობაზე, თუ რა თქმა უნდა იქნება 1%-იანი სხვაობა, ანუ გადახვევა იმ დარღვევებისა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და რაც ყველაზე მთავარი არის, თუ ამას ფაქტებით, არგუმენტებით დაამტკიცებს ოპოზიცია საგამომცემლო კომისია. რა თქმა უნდა, ეს უსაფუძვლო არის. რა თქმა უნდა, უსაფუძვლო არის. ორი თვის წინაც იგივეს ამბობდნენ, ხვალაც იგივეს სიტყვიან, თუმცა ეს არის მასალა, რომელიც ინახება, საუბარია ვიდეო ჩანაწერებზე, საუბარია კონკრეტულ ოქმებზე, ნებისმიერი ოქმების, ესე დალუქული ოქმები შეიძლება გაიხსნას, ხელმეორედ გადამოწმდეს, ეს შეიძლება ონლაინ მოხდეს, ზემეთი კითხვის ნიშანი რო არ გაჩნდეს. ნებისმიერი ექსპერტისა და ჯგუფის მონაწილეობით ძალიან ბევრი საშუალებაა იმისთვის, რომ სიმართლე დადგინდეს. 21 საუკუნეში ცხოვრობთ, ნებისმიერი სიმართლე დადგენა შეიძლება მით უმეტეს, ოდესაც ყველა ფაქტი არის შემონახული. აქ არის უბრალოდ ნებაზე საუბარი. მათ იციან, რომ მათ არჩევნები წაგებული აქვთ. და ერთადერთი საშუალება არის არ მიიღონ ამ პროცესში მონაწილეობა და მაქსიმალურად აერიდონ თავიდან მსგავსი კომისიებიან ჯგუფებში მონაწილეობა, მათ შორის ალბათ უარს იტყვიან ფასილიტატორებთან შეხვედრაზეც, რადგან ვერაფერს ვეღარ ამტკიცებენ და ეს არის ზუსტად ოპოზიციის პრობლემა. ამიტომაც არის ჩვენი ხდან მოწოდება, თუ რამის დამტკიცება უნდა მოვიდნენ, იმსჯელონ ჩვენთან ერთად წარმოადგინონ ფაქტები. შესაბამისი რეაგირება უკვე იქნება ჩვენი მხრიდანაც. და ჩვენ საუბრობდით დიალოგში გარდამტეხი ეფექტის მომხდენი რა შეიძლებოდა ყოფილიყო და წითელ ხაზებზე საუბრობდით, შეგაწყვეტინათ თუ შეგიძლიათ დაასრულოთ, რა შეიძლება იყოს ფინალი და რამ შეიძლება მიიყვანოს ამ მოლაპარაკებებში ფინალისკენ, წარმატებული ფინალისკენ ორ მხარეს შორის. ნამდვილად ვერ გეტყვით კონკრეტული რა შეიძლება იყოს. ფაქტი ერთი არის, რომ ეს შეთანხმება ბოლოს, რომელიც გაფორმდა, ეხება ძალიან ფუნდამენტურ ცვლილებებს არჩევნო კოდექსში, ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს, რომელიც შეთანხმებული იყო 4 რაუნდის შემდეგ, ხო, თუ ზუსტად მახსოვს, და ეს ის შეთანხმება იყო, რომელზეც ჩვენ ვამბობდით, რომ ზად ვართ, ვიმუშაოთ.
შეიქმნას შესაბამისი კომისია, ჩაერთოს ყველა დაინტერესებული მხარე და ისაკანდო უცვლელები გახორციელდეს, რომელიც ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ხვალ რომ დაისვას ამის თავიდან აცილების საშუალებას მოგცემს. ამიტომ რა იქნება კონკრეტულად ვერ გეტყვით, რა თქმა უნდა, ჩვენ დადვართ დიალოგისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ კონსტრუქციულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. არ მარტო ეს გვინდა, ეს არ არის კომპრომისი, ეს არ არის დიალოგი. ნახოთ, დაველოდოთ, მე არ ვარ უშუალოდ მონაწილე ამ შეხვედრების, გულისხმობ ფასილიტატორებთან ერთად გამართული დისკუსიების, ამიტომ რამე საინტერესო წინადადებით მოვლენ, რა თქმა უნდა, მზადვარ განვიხილოთ. კიდევ ერთ საკითხზე მინდა თქვენთან ვისაუბრო. დღეს არჩილ თალაკვაძემ პარლამენტის მუშაობის ყოველწლიური ანგარიში წარადგინა და კონკრეტული საკითხები იყო ჩამოთვლილი ამ ანგარიში: დემოკრატია, უსაფრთხოება, ეკონომიკა, პანდემია და ცვლილებები საარჩევნო კანონმდებლობაში. როგორც გითხარით, ეს საკითხები საკმაოდ ვრცლად ისაუბრა ამ საკითხებზე პარლამენტის თავმჯდომარემ. თქვენც მინდა კითხოთ, მთავარი, რასაც გამოყოფთ პარლამენტის ბოლო წლის საქმიანობიდან, რა მთავარი მიღწევები ჰქონდა ბოლო ერთი წლის განმავლობაში უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს? მადლობა ამ კითხვისთვის. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ზუსტად დაახლოებით 10 დღის წინ, ერთი კვირის წინ, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე ორ შაბათზე პირველივე დღეს გამოტანილი იქნა მონიტორინგის ანგარიში, რომელიც ყოველწლიური ანგარიშია და წევრი ქვეყნების დემოკრატიული პროცესების შეფასება ხდება, სადაც საქართველოზე მართლა ძალიან ასეთი პრეცედენტო დადებითი შეფასებები არის მოხსენებული და ერთ-ერთი პირველი, რასაც ხაზს უსვამენ, თუ წინა წელს რა იყო მიღწევა, ეს იყო ზუსტად 8 მარტის შეთანხმება და ქართული ოცნების მიერ განხორციელებული საკონსტიტუციო და საარჩევნო კოდექსის ცვლილებები იმ რეკომენდაციების შესაბამისად, როგორც ეს ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციებისგან და უშუალოდ კონკრეტულ საუბარი არის ეუთო ოდირის დასკვნებში იქნა მითითებული. ამიტომ ეს ნამდვილად გამოვყოფდი, რომ იყო ძალიან დიდი შრომატევადი საქმე, რომელიც პარლამენტმა ფაქტობრივად ბოლო სესიებზე განახორციელა, რაც ყველაზე მთავარი არის. ეს იყო ის ნება, ხალხის ნება, რომელიც შეთანხმების სახით გაიწერა 8 მარტის შეთანხმებაში და ჩვენ შევძელით საბოლოოდ ამ პროცესის ბოლომდე მიყვანა. ალბათ ამას გამოვყოფდი, რადგან ევროპაშიც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი შეფასება ამ კუთხით და როგორც ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, როგორც კონსენსუსი მიღწეული, აქვე იმედი გაცრუება ოპოზიციის მიმართ, თუ რატომ არ მიიღეს უშუალოდ განხილვებში და კენჭისყაში მონაწილეობა, როდესაც მათი ინიციატივით მოხდა ამ პირობების დაყენება და ჩვენი მხრიდან შეთანხმება. ეს ის საკითხები ალბათ, რომელსაც ეს უცეფერს თუ ვიტყოდი დავასახელებ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. კახა კუჭავა იყო გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემით განვაგრძობთ გადაცემას: ქვეყანა ვაქცინის მოლოდინში.